მოგესალმებით, თქვენ უყურებთ და უსმენთ რადიოაქტიურ საათს. Დღეს სამშაბათია და მიკროფონთან მუშაობს მე ჟურნალისტი თიასი ჯინავა ვიწყებ. Დღეს პრეზიდენტი ყოველწლიური ანგარიში წარსდგება საკანონმდებლო ორგანოს წინაშე. Ზუსტად 8 საათზე, ანუ 8 საათზე, საღამოს 8 საათზე დაიწყება პრეზიდენტის მისვლა და დაიწყება გამოსვლა პარლამენტში. Ექნება დეპუტატებს საშუალება გამოვიდნენ სიტყვით, მათ შორის უმცირესობასაც და მათ შორის ფრაქციის წარმომადგენლებსაც და ერთ-ერთი არის ბატონი თამაზ დიასამიძე, სიტყვით გამოსვლის საშუალება ექნება თუ არა, მას დავარკვევთ, არ ექნება, იმიტომ რომ ფრაქციიდან სხვა წარმომადგენლები იქნებიან, გიორგი ცაგარაიშვილი და დიმიტრი ლორთქიფანიძე, სხვა შორის დღეს ვერ გამოძებნა ბატონმა გიორგი დროიმისთვის, რომ გარკვეული აქცენტები გაეკეთებინა ჩვენი რადიო და ტელემსმენელისთვის, ტელემაყურებლისთვის, თუ რაზე გაამახვილებდა ყურადღებას, მაგრამ ბატონი თამაზს მოგვახსენებს, ალბათ რა იქნება ძირითადი ის საკითხები, რომელზედაც ფრაქცია გაამახვილებს ყურადღებას, რა იქნება ის საკითხები, რომელსაც ოპოზიცია მწვავედ დაუსვამს პრეზიდენტს, საკითხებს, რომლის გამოც შეიძლება გააკრიტიკებს, შეიძლება მოუწონებს, ყველაფერს ამას გავიგებთ დღეს. მოგესალმებით ბატონი თამაზ, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მობრძანდით და იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. Პირველ რიგში მე მაინტერესებს ჩვენ მოვისმენთ ყოველწლიურად ვისმენთ ყოველ შემთხვევისთვის პრეზიდენტის გამოსვლას პარლამენტში, რა შეიძლება გამოვყოთ წინა გამოსვლიდან, პირობები რომელიც შესრულდა და რომელიც მხოლოდ დაპირებად დარჩა, შეგიძლიათ ესეთი საკითხები გამოყოთ? Მე შესრულებას ვერ გამიხსენებ და გეტყვით რომ ვერა, იმიტომ რომ საქართველოს იმდენად ძიმე სოციალური და პოლიტიკური ვითარებაა, რომ რომელიმე ფრონტზე თქვა სახელმწიფო წარმატება დიდი ხანია ვერ მიაღწია. აი მე შემიძლია დაგისახელოთ აი ეს ლატენტური განგზობითი ტიპის პრობლემები, რომელიც გასუწილს იყო და თითქოს დასრულდა და ნაწილი კიდევ გრძელდება ჩვენთანაც. ხადია ამ საკითხებზე ეკნება პრეზიდენტს თავისი შეხედულებების გადმოცემის შესაძლებლობა და ჩვენი ფრაქციის გამომსვლელები მოახდენენ ამ პრეზიდენტის გამოსვლის შეფასებასა და კრიტიკა იქნება და თუ რა შეიძლება, რა საკითხები შეიძლება დასვას პრეზიდენტს. ხადია ეს იქნება მის მიერ ქართული დიპლომატიის ტრიუმფად შეფასებული რუსეთ-საქართველოს შეთანხმება საბაჟო პუნქტების პუნქტებზე საქონლის მოძრაობის კონტროლის შესახებ და რუსეთის მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის შესვლის საკითხი, ეს უკვე შეფასებული და ცხადია, ეს ამაზე იტყვია, რომ ეს ჩვენ გავაკეთეთ და ეს არის ტრიუმფი და სინამდვილეში ამაზე მე მოკლედ მოგახსენებთ, რომ ეს სულაც არ არის ტრიუმფი. ასევე ეს იყო ეგრეთ წოდებული საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების, ანუ არჩევნების საარჩევნო სისტემის რეფორმირების თქვა საკითხი, რომელიც წელწადნახევარი მიმდინარეობდა და სწორედ გასულწელს დასრულდა. სრულიად უვარგისი საარჩევნო კოდექსისა და პოლიტიკური გარეთანების ხელ კანონის მიღებით, რომელმაც არსებითად უკან დახია ის მდგომარეობა, რაც იმ საზოგადოების მიუღებელი იყო, ბევრად უარეს ვითარება მივიღეთ. ეს წარმატებად ჩაითვლება? ხო, წარმატებად ჩაითვლება და ეს უკვე ოპოზიცია უმცირესობის დეპუტაციის, უმცირესობის დეპუტაციისა და უმრავლესობის თანხმობით იქნა მიღებული და ფართო შეთანხმების სახე აქვს მასა და უცხოეთში და შინა მოხმარებისათვის ეს გასაღებულია, როგორც პარტიებთან ფართო შეთანხმების შედეგი და ეს საზოგადოების მოწონებული თქვა საკითხი და სინამდვილეში ეს იყო არსებითად დიდი პოლიტიკურ ძალთა დიდი უმრავლესობის იგნორირება ებით მათი საწინააღმდეგოდ მიღებული დისკრიმინაციური კანონმდებლო, რომელიც უდიდეს უპირატესობას უქმნის უმრავლესობას არჩევნების მოსაგებად. ხოლო რაც შეეხება მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში რუსეთის გაწევრიანებას, საქართველოს მხარდაჭერას და ჩვენი თქვა შეთანხმებას საბაჟო პუნქტების გაკონტროლების თაობაზე, ეს ფაქტობრივად იმდენად არარსებითია და იმდენად არაფრის მომცემი არის ქვეყნისათვის, რომ ჩვენ ფაქტობრივად წამგებიან მდგომარეობაში აღმოჩნდით, ვინაიდან ჩვენ ამით დიდ არაფერს სარგებლებს არ ვიღებთ, ვერავითარ კონტროლს ვერ ვახორციელებთ, იმიტომ რომ ჩვენ საბაჟო მონიტორინგი წესდება, რომელიც არსებითად 1/3 საქონლის პროდუქციის მონიტორინგს თუ ახორციელებს, საჰაერო ტრანსპორტით აფხაზეთში შეტანილი საქონელი არ შედის ამ მონიტორინგის პროტოკოლის მონიტორინგში, არ შედის, ასევე არ შედის საზღვაო ტრანსპორტით პორტებიდან შეტანილი საქონელი და გარდა ამისა საიდუმლო გადასასვლელებთან. მე გეტყვით, რომ ჩვენი მხარე გორსა და რა ვქმე მას ზუგდითთან საბაჟო პუნქტები უნდა ააგოს და ფაქტობრივად რუსეთს უნდა მიეხმაროს იმ
informații măpăbași, rumeli informații masara, că nu rasa conelișe de smismir ocupirebul controlului teritoriului Abhazeci, dar schinoare regiunii și da. Larsis, sabajul funcție, rac, au șirii ax, mai comisar, au chemat conflicturi regiunii teritoriului Arsebului, sabajul funcție, monitoring. Da, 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 ჩვენ საზიანო ჩვენი ეკონომიკური და პოლიტიკური ინტერესების საზიანო თქმა შეთანხმება მიღწეული ჩვენ აქედან ვერავითარი სარგებელი ვერ მიიღო სარგებელი მიიღო რუსეთმა რომელსაც უნდოდა შესვლა სოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში სარგებელი მიიღო ევროკავშირმა და ამერიკამ რომელსაც უნდოდა რუსეთი ეხილათ ამ ორგანიზაციაში და რუსეთის ბაზრით ესარგებლა მაშინ დავაკონკრეტოთ თქვენ ამ თანხმობის წინააღმდეგი არ იყავით და იყავით წინააღმდეგი იმ ხელშეკრულების რომელიც დაიდო ჩვენსა და პირობები რომელიც არის დაკანებული ამის წინააღმდეგი ხარ თუ ზოგადად იმისა რომ ჩვენ თანხმობა განვაცხადეთ რომ რუსეთი შესულიყო სოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში ჩვენ ვერ აღმოჩნდეთ ის სახელმწიფო ის საერთაშორისო სამართლის სუბიექტი რომელმაც რომელსაც შეეძლო რუსეთისთვის გადაეღობა გზა და ჩვენ როცა ვლაპარაკობთ რომ არავითარი დათმობა არ იქნება და მხოლოდ მხოლოდ სარგებელს მიიღებს სახელმწიფო ხო გეუბნებით რომ არაფერი სარგებელი სახელმწიფოს არ მიუღია უბრალოდ საქართველოს შეიძლება და მიიღო სწორად რო წარმოთქვა ვლაპარაკებთ შეიძლება და მიიღო მაგრამ საქართველოს დაყვა დიდი სახელმწიფოებისა და დიდი მსოფლიო გაერთიანებების ზემოქმედებას და ფაქტობრივად ხელი მოაწერა შეხვედრა და რის წყალობით სააკაშვილმა მიიღო შეხვედრა მიაღწია შეხვედრას პრეზიდენტ ობამასთან და იქ ახლა იმ შეხვედრის შედეგებს რა შედეგები აქვს და რა გამოძახილა თქვენ კარგად მოგესალმებათ ეს ერთი საკითხი რომელზეც თქვენ ვარაუდობთ პრეზიდენტი გამოაცხადებს შაშან გამოიწვებოდა ჯერ კიდევ ამ წლის დასაწყისში გამოიწვებოდა ვარაუდი რომ საქართველოს მოაწერდა ამ შეთანხმებას ხელს რუსეთთან და სამაგეროდ მიაღწევდა საქართველოს პრეზიდენტი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტთან შეხვედრას და ზუსტად ესე მოხდა ამიტომ არ არის რომ ეს არის საქართველოს საგარეო პოლიტიკური ტრიუმფი და ჯილდოების დარიგება ხალხზე. ხელისუფლება ესე მიიჩნევს ყოველ შემთხვევაში. თქვენ არ ეთანხმებთ ამ მოსაზრებას, რაზე გაამახვილებს პრეზიდენტი ყურადღებას. მისი ყოველწლიური ანგარიშის დროს, სხვათა შორის დღეს პრეზიდენტის პრესპიკერმა ამაზე ისაუბრა, მე ჩამოვთვლი თემებს, რომელზედაც ის ისაუბრებს. დღეს ბრიფინგზე განაცხადა ამის შესახებ პრეზიდენტის პრესპიკერმა. მისი თქმით, ახალი ინიციატივები ქართველი ხალხისა და ქვეყნის წინაშე მდგარი გამოწვევების საპასუხოდ გაკეთდება. ინიციატივები ეხება ისეთ პრობლემებს, როგორიც არის დასაქმების სფერო, სოფლის მეურნეობა. ასევე პრეზიდენტი შეეხება იმ რეფორმებს, რომლებიც მიმდინარეობს ჯანდაცვის სფეროში. მოხსენების ერთ-ერთი მთავარი თემა განათლება და ახალი თაობის ახალგაზრდობის წინაშე მდგარი პრობლემებიც იქნება. განმარტა მარჯგალაძე მისივე თქმით, პრეზიდენტი ისაუბრებს უსაფრთხოების საკითხებზეც, ამასთან საქართველოს პრეზიდენტის პრესპიკერის განცხადებით 2012 წელი საპარლამენტო არჩევნების წელია და არჩევნების სამართლიანად ჩატარების უზრუნველყოფა პრეზიდენტის მოხსენების ერთ-ერთი მთავარი თემა იქნება. Nu am nicio altă scandală, dar am văzut că sunt oameni care au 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 văzut că თქვენ მან დახსენეთ ეს სავარაუდებელია იმიტომ რომ ყველაზე ძიმე მდგომარეობაში აგრარული სექტორია ქვეყანაში და არსებითად კრახის პირას არის ქვეყანა გადაქცეული არის ეკონომიკურ დანამატად მეზობელი სახელმწიფო ძირითადად თურქეთი აქტიურობს ეკონომიკურად ეს არის სამშენებლო ბიზნესი ეს არის საიმპორტო ბიზნესი და ასე შემდეგ და ეხლა როცა საკუთარი მოხმარება საკუთარი წარმოება საცხოვრის სამეურნეო პროდუქტის მოხმარებაში მხოლოდ 30% და დანარჩენი გარედან შემოგვაქვს. ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოს პერსპექტივა არ ექნება მანამ, სანამ სოფელი ფიქსირად გდება და რამდენი ფულია გამოყოფილი ბიუჯეტიდან. სოფლის მეურნეობა გამოცხადდა პრიორიტეტად. რამდენი ფულია გამოყოფილი? კაპიკები არის ბიუჯეტიდან გამოყოფილი. 150 მილიონი ლარი არის. სოფლის არ არის 150 მილიონი. სოფლის მეურნეობა. დაპირება ესეთი იყო. დიახ, არ არის. და გარდა ამისა,
გასავითარებელი არის სარწყავი სისტემების შესაძენი არის ტექნიკა და 3-ჯერ და 4-ჯერ მეტი ტექნიკა ქვეყანაში შემოსატანი დასაკრედიტებელი არის მცირე ბიზნესი სოფლის მეურნეობაში არავითარი სტრატეგია და პოლიტიკა არც ჩანს არც ბიუჯეტში და არც მსმენელიამე სოფლის მეურნეობის სამინისტროსგან და მინისტროსგან თუ შეგზანდებთ და ნახავთ სოფლის მეურნეობის სამინისტროს საიტს ეს არის ერთ-ერთი NGO-ს რო აქვს საიტის გამოკიდული ინტერნეტში დაახლოებით ამდენი საიტი თქვენი ყველაფერს ვერ ნახოთ პრიორიტეტებს ვერ არეთერ გეგმას თქვათ რომ ესა თუ ის დარგი როგორ გამეთარეს მათ ამ გასულთის ზაფხულში გამოიტანეს ეკონომიკური პოლიტიკა პარლამენტის სამსჯავროზე და იყო დებატები მთავრობის ეკონომიკურ პოლიტიკაზე იქ ვერ ნახავთ თქვენ დარგს რომ ესა თუ ის დარგი სოფლის მეურნეობისა ესა თუ ის წარმოება როგორ გამეთარეს არაფერი არა ჩამონათვალშიც კი აღარ აქვს და ცხადია ლაპარაკობენ ტურიზმზე რა ტურიზმის გამეთარებით არ უნდა წააკლა ქვეყანა ხო ტურიზმი ისეც იყო საქართველოს ერთ-ერთი დარგი და ბოლოს-ბოლოს ამ ტურიზმის განვითარებას ყველაფერი არ უნდა ანაცვლა მაგრამ ესეც განვითარებული იყო ბატონო თამას თავის როზე კი იყო განვითარებული ახლა რამდენადაც საბჭოთა პერიოდში დიახ მაგრამ კი ბატონო მაგრამ იქ სადაც ყველაზე მეტი ადამიანია დასაქმებული იქ სადაც მეტი პროდუქცია იქნება იქ სადაც ხარისხიანი პროდუქცია იქნება ნახეთ თუ ამათ მათ აინტერესებთ საქართველოს სამამულო წარმოების განვითარება ჩვენი საზღვრები დაცული არ უნდა იყოს უხარისხო პროდუქციის შემოტანისაგან მონოპოლიები არ უნდა იყოს აღკვეთილი ევროკავშირი რამდენი ხანია გვეხვეწება 2008 წელს აგვისტოს უმიშვენე გვერდმა მოდით ჩვენთან თავისუფალ ვაჭრობის ხელშეკრულებაზე მოდით და შემოიტანეთ საქმე ვაჭრობა დღემდე 4 პირობა საქართველოს არ აქვს შესრულებული და ეხლა ამერიკასთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების შეთანხმება შეგიძლიათ ჩამოთვალოთ მაგრამ ჩამოგვიწვის ეს არის ანტიმონოპოლიური კანონმდებლობის მიღება პროფკავშირებზე პროფკავშირებზე უფლებები უნდა მიენიჭოთ და უნდა იქნან აღჭურვილი რომ დაიცვან შრომითი უფლებები მოქალაქეებისა შრომითი კანონმდებლობის შეცვლა რომელიც არის მონათფლობელური ფაქტორია და 19 საუკუნის პირველდაწყებითი კაპიტალიზმის ხანის მუშათა მდგომარეობა სასახსრად ეს არის სურსათის კონტროლის თქვა სამსახური ანტიმონოპოლიური კანონმდებლობა უნდა მიღებულიყო არა მიღებული არც სამსახურია შექმნილი არ ხდება კონტროლი სოფლის მეურნეობის პროდუქციის შემოტანი პროდუქციის ხარისხიანობის შესამოწმებლად იმიტომ რომ მონოპოლიები რომელსაც შემოაქვთ ეს საქონელი შემოაქვთ იქ იაფად ნაკედი უარგისი საქონელი ცხადია ისინი ზარალდებიან და ეს მონოპოლიები ძირითადად წარმოადგენენ ნაციონალური მოძრაობის ესე იგი აქტივისტებს ნაციონალური მოძრაობის ნაციონალურ ბურჟუაზიას მათ მეწარმეებს წარმოადგენენ ძირითადად მათ აქვთ მინიჭებული ეს უფლებები და ეს საბაჟო პოლიტიკა რომ მიმდინარეობს რა ქვია მას რეფორმირება საბაჟო სისტემის დაუშვათ საგადასახადო და საბაჟო სისტემის იმიტომ რომ მთელი პოლიტიკა აგებული იმაზე რომ რაც შეიძლება მეტი პროდუქცია მივიღოთ ჩვენ სწრაფად და მისი გარბაჟება მოახდინოთ და გავიტანოთ და საქონელი გავყიდოთ ბაზარზე და რეალურად ტერიტორიათ არის ქცეული, სადაც უცხოური პროდუქცია უნდა გაიყიდოს. 5 მილიარდ დოლარი გადის ყოველწლიურად საქართველოსთან. და რამდენ მილიარდს შეხულობთ ჩვენ? 9-10 მილიარდამდე არის საქართველოს საგარეუვალი, ყოველწლიურად საგარეუვალი მატულობს და გადის ამ ასეთი სავაჭრო ბალანსის გამო და იმპორტის წახალისებული პოლიტიკის გამო, რომელთა ზირთა შემოსავალს ნაციონალური მოძრაობის დღემდელი კასტა იღებს. და ბაზარზე ძვიადღირებული პროდუქცია იყიდება და მომხმარებელი კრახის პირას არის მისული, იმიტომ რომ უპირველესი მოთხოვნების პროდუქციაზე არავითარი დაცვა სახელმწიფო კონტროლი მონოპოლიებისაგან მონოპოლიების რომ აგიკვეთოს და ხალხმა იყიდოს შედარებით კონკურენტულ ფასებში კონკურენტულ კონკურენციის შედეგად ჩამოყალიბებულ ფასებში პროდუქცია არა აქვს და ყველაზე მეტად ზარალდება სწორედ ის მოსახლეობა რომელიც ყველაზე მეტად არის გაჭირვებული და ვერ ისავს თავრობა თავისი ეკონომიკური პოლიტიკით ვერ ისავს თავრობა ვერ ისავს თავისი ეკონომიკური პოლიტიკით ჩვენ საზღვრებს არ არის მონაცვლეობითი ტარიფი სეზონური რომ დაუშვათ სასოფლო სამეურნეო პროდუქცია მემინდვრეობით სამემინდვრეო პროდუქცია რომ მოვიყვანო ჩვენა და დასული ვიქნეთ ვიყოთ ირანისა და ირანში და თურქეთში ნაწარმი პროდუქციისაგან და ფაქტობრივად დაახლოებით 60% მიწების აღარ მუშავდება უკვე და აიყარა ხალხმა მიწაზე მუშაობა არაა საშუალებები და 20 ლარი რო გამოყვეს ახლა ისა აგრარული სექტორის დასახმარებლად ეს არის სასაცილო უბრალოდ ის არაფერს არ ყოფნის რა 700-800 ლარი არის საჭირო რომ საშუალო სიდიდის ისა მოცულობის ისა მიწა დაამუშავოს გლეხმა სოფელში. ყველაზე წვრილმა მეწარმემ სოფელში. გასაგებია. ანუ ეს რაც შეეხება სოფლის მეურნეობის სფეროს, რაც შეეხება ეკონომიკას, რომელსაც პრეზიდენტი გამახვილებს პროტოკოლებს, რა კუთხე წარმართავს, არ ვიცი რა სიტყვის ის დაპირებას, რომელიც შაშან დადო პარლამენტში, ეს სწორედ სოფლის მეურნეობას ეხებოდა და რომ ის სოფლის მეურნეობა გადაიქცეოდა ერთ-ერთ პრიორიტეტულ დარგად, მაგრამ ოპოზიცია საუბრობს, რომ ამ ხრივ არანაირი წარმატება არ არსებობს სოფლის მეურნეობის დარგში. შემდეგ
მეორე საკითხი არის უმუშევრობა. მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლება ამბობს, რომ იქნება საკმაოდ ბევრი საწარმო, საქმდებიან ადამიანები, ბევრი ინვესტორი შემოდის, უმუშევრობა ერთ-ერთ მთავარ პრობლემად რჩება ყველა სოციოლოგიური გამოკითხვის მიხედვითაც. იქნება თქვენი მთავარი ორიენტირი უმუშევრობისა. აუცილებლად უნდა იყოს და რა, უმუშევრობა გააჩნია რა ტიპის სამუშაო ადგილი იქნება. Tu იქნება სეზონური ტიპის სამუშაო ადგილი, ანუ რაღაც სამუშაო იქნება, სამუშაო შექმნის პირობები იქნება და იქ საქმდება მუშახელი, მაგრამ ეს სამუშაო ადგილების შექმნა არის დროებით, იმიტომ რომ შემდგომ იქ წყდება ეს სამუშაოები და სხვაგან უნდა შეიქმნა სამუშაო პირობები, იქ წავიდეს მუშახელი. მაგრამ განგზობითი ხასიათის სამუშაო ადგილები შექმნას, მუდმივი სამუშაო ადგილები შექმნას, ცხადია ეს უპირველესად უნდა მოხდეს სოფლის მეურნეობაში, ასევე იმ დარგების განვითარება და იმ სამრეწველო დარგების განვითარება, რომელიც საქართველოსთვის სამამულო იყო და მისი აღდგენის შედეგად შეიქმნება მუდმივი სამუშაო ადგილი, რომლის ნატანი პროდუქცია იქნება ორიენტირებული როგორც შიდა ბაზარზე მოხმარებისათვის, ასევე ექსპორტისათვის და შიდა ბაზარზე, როცა 80% უცხოეთში ნაწარმი პროდუქცია იყიდება. როგორ შეიძლება, რომ თქვათ სამუშაო ადგილი ქვეყანაში შექმნა? ჩვენ ყიდულობთ იმ პროდუქციას და ვქმნით სამუშაო ადგილებს უცხოეთში. უცხოელს უწყობთ ხელს, რომ მან იქ იმუშაოს და ჩვენ მისი პროდუქცია მოვიხმაროთ. და გადავყიდოთ, გადმოვყიდოთ და ასე შემდეგ და. ამიტომ არის, რომ თქვათ, რაღაც ჰესების მშენებლობა, თქვათ, გამოცხადებდა ხა პროგრამა. ჰესი აშენდება დაუშვათ ხო 1 წელი შემდგომ? ანუ მუდმივად რომ სამუშაო ადგილები შეიქმნა სამამულო სტაბილური, სამამულო წარმოება უნდა განვითარდეს მცირე მეწარმეობა, საშუალო ბიზნესი და განვითარდეს, თვითონ სამუშაო ადგილის მუდმივი შექმნის შესაძლებლობა ქონდესა და მუდმივი წარმოების შესაძლებლობა ქონდეს. გასაგებია, ბატონ თამაზ, თქვენი მონაცემებით რამდენია ქვეყანაში უმუშევრობის პროცენტული მაჩვენებელი? აი, რამდენია? 70% უმუშევარია. ახლა იქ ლაპარაკი როა სტატისტიკის დეპარტამენტის მონაცემებში არ არსებობს ეგეთი სტატისტიკა. სტატისტიკა მაგალითად თვლის, რომ გლეხი არის დასაქმებული. გლეხები დასაქმებული. ბაზრობა, რომელიც უს გიგანტურ ბაზრობად გადაიქცა საქართველოს, არის ერთი დიდი ბაზარი. და იქ ხალხია დასაქმებული, ხო? ესეც ითვლება დასაქმებად. ეს ხალხი სხვა ქვეყანაში ნაცან პროდუქციას ყიდის. ხალხი გაეტანოს. ეს არ შეიძლება ჩაითვალოს დასაქმებად. არა, კაცმა რომ თქვას დასაქმებულია, იმიტომ რომ მას რაღაც სავაჭრო ობიექტი ექცა მუშაობს, მაგრამ ყველა ხო ბაზარზე ვერ მოთავსება, იქ შეუძლებელია ყველა ბაზრობაზე მოთავსდეს. არ არის. ასე რომ 80% არის უმუშევარი. და რაღაც სტანდარტები რო არის, თქვათ, და ასახელებენ 25-30%-ს არა, დაუშვათ. 17%-ზეა საუბარი. სასაცილოა, თქვათ. ხელისუფლების ხელთან შეხედვით. კი, გასაგებია, 17 ხელისუფლების. ეს იყო შაშანი. ხელისუფლო ამბობს, რომ ეს 17%-ია და რასანდებთან ხელმძღვანელობს, მაშინ ის 20-ზე უნდა გაამბროლო, მაგრამ მე რა, ეს 27%-ია უმუშევარი, მეტი არ არის საქართველოში. ვინ მუშაობს თბილისში გაიათ და ნახეთ. ესაც ხო თქვენ. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ქალაქში უფრო მეტია მუშევრობის პროცენტული მაჩვენებელი ვიდრე რაიონებში? ახლა როგორც რაიონებში ქალაქში იყრის თავს, ქალაქში მოდის და მიტოვებულია სოფლები და რაიონები და ქალაქებიც კი მიტოვებულია და ფუნქცია დაკარგა დაბებმა უკვე. ყველა ქალაქში გასულ წელს შედარებით უმუშევრობასთან დაკავშირებით გამარება არ გამოიჯობა. არავითარი პროგრესი, არავითარი პროგრესი არ შექმნილა რა, ისეთი კონიუნქტურა და ისეთი კონიუნქტურა, რომ ჩათვალო რომ სამუშაო ადგილმა მოიმატა. დამისახლო რა წარმოება, რომელი დარგი შექმნეს და თუ ლაპარაკი არის ექსპორტზე, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ ავტომანქანების სახით, ერთი ჭანჭი კი არის წარმოება საქართველოს ტერიტორიაზე, მისი რეექსპორტი ხდება, შემოდის, აქ მომსახურება არის უკეთესი და ჩამოდის ხალხი და ყიდულობს და ჩვენ საექსპორტო პროდუქციაში ლიდერის პოზიციები უკავია ავტომანქანების სექტორში და რომელ ჭანჭიც ვაწარმოებთ, არამედ ჭანჭი ჩვენ არ ვაწარმოებთ და ექსპორტში რაღაცა პროცენტულობა რომ მატულობს ჩვენ ტერიტორიაზე ნაწარმი, ჩვენ ქვეყანაში სამამულო პროდუქცია რომ მიწარმოოს და გაიზაროს, ასეთი რამ არ ხდება რა. ჰიბრიდული სიმინდი არ გაქვს ექსპორტში? ჰიბრიდულმა სიმინდმა კრახი განიცადა და არაფერი არ გატანეს. წარმოადგენო რა რაოდენობისა სად გაიტანეს. ყველია ეგ არა. თუ არ ხდები 1000 ტონა უნდა გაიტანა ხელისუფლებას ჯერ კიდევ გასულ წელს. დიახ, სრული კრახი განიცადა ჰიბრიდულმა სიმინდმა, ამიტომ არის არასწორი პოლიტიკა, რომ რომელიღაცა დარგი განავითარო მაღალ პროდუქციული სელექციის საფუძველზე და ამით ციფრი მოიმატო. ყველა დარგი უნდა განვითარდეს, რაც საქართველოში თავის დროზე ვითარდებოდა. ყველას ხელი უნდა შეეწყოს. და ესეთი რა ქვია მას, მეგა პროექტები, როგორიცაა დაუშვათ, ამასინდა თქვენ იცით, ხორბლის ხორვარზე იყო დიდი აგიტაცია, ჯერ კიდევ 2 წლის წინ ხორბლის ძალიან მაღალ რენტაბელური ჯიშები შემოიტანეს, მაგრამ რატო აღარ ლაპარაკობენ ამაზე, მაინტერესებს, იმიტომ რომ 70% ხორბლისა მაინც ჩვენ გამოგვა გარედან.
Anu, araris, helșet scoba, iseti rom, elame, horblips, armoibeli, dacaudes, am business, da, mascondes, is helșet scoba, rogurica, e tocat, subsidie, bisacredito politica, sacravi sisteme, bisgan, uitare, bat, tehnici, metișemotana, da, da, ușat, raceleba, iapida, chemistat, omul, mom sa hore obamati. S-a plus mai urne obisdar, ghistrat, am speroz, s-a ubrut, s-a plus mai urne obisdar, ghistrat, uitare, bisete, programat, nu-i cine uite, pure bisce am ocoane, sa cartolul și rumuz, da, sau pereșet, parut, trebuie dieția, zelen actul. Actualul este tema de actiune. Când îi credem, mă gândesc că am tema zic că gara unul a fost apus, îl și credem super bine, arunca matgelebi. Gădit, tu ai tăiat, tu ai practicat arunca matgelebi, Dimitru Lorki pentru numele străzii cam avut. Măxine, bine, mă asistăm când îți credem. Tu ai nimic de nici nebă. Tema tu rechisi ați tema tăpi, dar trebuie să devenim tău plebrii, pentru că mă reobit. Atim reobit, ați tăiat cum mai este ușor obisnuit, pentru că mă sarcă bile. Agmasul rebeli, credem super bine. Și să bem bici, arunca matgelebi, trebuie să trezi dau ușor niarien. Aici nebă galas crebă dau ușor obisnuit, pentru că tu vin mestuis pirueli gamozoa umsheoroba da socialuri problematika chven vetakhbebit rom didi gamozoba magram meore didi gamozoba vinc am umsheorobasa da socialur samartlobas khmnis misi dausjelobis sindromidan gamomdinare ar gagrzeldes aseti ukanonoba kveqanashi anu vetakhbebit praktsiis am midgomas rom pirueli da ziritadi aktsenti storet usamartlobasta da dausjelobis sindromidan gamomdinare unda gaaketdes me gavasorobdi ert natkens rom Bătăi în lotul care nu-i arăpirea, că am fost clasic practic sau idomaria, macram, e de natil, da, iseru. Ce-i bagaturia? Da, bagaturia, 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 მაგრამ ცხადია ამას შეეხება ჩვენი გამოსვლები და ამას სათანადოდ შეაფასებს იმიტომ რომ კეთრად უარყოფითი და კეთრად უარყოფითი დამოკიდებულება აქვს საზოგადოებას ამ მოვლენის მიმართ და ამ ტრაგიკული მოვლენის მიმართ და ცხადია ეს ამის შემსრულებლები დაუჭირლები არ დარჩებიან ასევე ახლა ჩვენ სოფლის მეურნეობაში საკმაოდ ბევრი ვილაპარაკეთ და ახლა ჩვენი investițiile მდგომარეობა თქვენის nu წეს დაეცა ჩვენთან ინვესტიციების ყველაზე ნაკლები შემოვიდა კავკასიის სახელმწიფოებს შორის და ჩვენ გასუცეზე ნაკლები ინვესტიციების საგარეო ინვესტიციები შემოვიდა და ჩვენი ქვეყანა ზედათ არსებობს ემიგრირებული მოსახლეობის მიერ გამოგზავნილი თანხებით რომელიც 1.3 მილიონს აღემატება და აი ეს ხალხი აქ თუ ჩამოვიდა იმუშავებს ხარია ბევრად უკეთესი პროდუქცია შეიქმნება და ბევრად მეტი ეკონომიკა ძლიერ ეკონომიკა შეიქმნება მაგრამ თქვენ ბურები ახსენ ბურები გიჟები ხوارე რა უნდა ფურებს აქა რო ნახეს რა ეკონომიკური და საინვესტიციო გარემო არის ქვეყანაში რა პოლიციის ჩინა არის საერთოდ ქვეყანაში და რა გაუსაძლელი სივითარება აქვს მეწარმეების ამ თქვა ყველაფერი მონოპოლიზებულია და გაქანების შანსი არ აქვს ისინი ახლა არ მოგიდებდნენ და სოფლის მეურნეობა რომ დაცარიელებულია და ჩვენი მიწები რომ ფაქტობრივად უცხოელების ხელში გადადის კაპიკებად რო იყიდება ჩალისფასად იყიდება ამ ამისათვის ბევრს მოეკითხება და ალბათ ბევრი დრო არ არის დარჩელი რომ შეიძლება ეკონომიკური პოლიტიკას და ყველანაირი პოლიტიკასა და რაღაცა ნაწეს მიწებისაც მიუსრეთ და გადავარჩენთ. წინამდე შემთხვევაში ქვეყანას აღადარჩება საარსებო გარემო და საარსებო გარემო არის მიწა მისი ცხოვრობდა საქართველოს. თქვენ ტურიზმზე ესე რომ თქვენ გაკვირთი საუბრეთ რომ ტურიზმი ყოველთვის წარმოადგენდა ქვეყნის ერთ-ერთ წამყვან დარგს ხო? Când ajungeți în regiuni de brzandebit, mă mai interesează. Iseti când tare poli, turistul în zona regiunii Cehlari s-a ajuns la copil, la unde sme. Felicitări, bătălia nu am copil, bătulet. Dar am atât felicitări. Bătumi, bătumi, iar este tangreuli, da, cu lovit 80% teritoriul შეიძლება გაიარო ისე რომ არ დაიხჯო და არ ჩავარდენ. Ხო, მაგრამ იცი შენებლობა. Დიახ, შენებლობა მიდინარეობს აბსოლუტურად უსისტემოდ, უთავმბოლოდ. Არავითარი გენერალური გეგმა არ არსებობს. Arabitarii, gemoneba, șetanhmebuli, tkuat, codone, designere, arhitecture, ezari, etica, zis, acuiate, buli, ragați, armosahviti, tkuat, proiecte, batumis, canvitare, bis, da, hogeune, pentru orieta, schlasa, batumis, pizmenta, da ingra, da iskres, scolțal, gakwan, lubisa, da, gamcmenti, tkuat, gakwan, lubisa, da, canalizații, tkuat, milebis, gakwan, da, dremdek, zilde, ba, iserum, arari, da, sunt lebuli, kalakis, et mesane, cizke. Kasul, ca, prezidentul, da, bire, ba, ihoz, da, otxati, anic, album, aragibas, toret, batum, și de kutai. Ar არის შესრულებული, იმიტომ რომ ისევ და ისევ სამუშოები ხორციელდება და არ არის ბოლომდე გაყვანილი დასრულებული სამუშოები. Ერთი ფირმა ხორციელებს და დაანგრევენ, დააყრიან
ამოთხრიან და ჩადებენ მის მერე ამოიღებენ ისევ ამოთხრიან ისევ დააყენ და ამ და ეს უსასრულო გრძელება და ეხლა თქვენ რა ამბობთ რომ ბათუმი წარმოუდგენლად განვითარებული არისო არ არის განვითარება სანახეროდ დანგრეული არის მეტი არაფერი სანახეროდ დანგრეული არა მაგრამ ბათუმი თან ეს იმიტომ რომ შენდება ბატონ თამაზარა კითხრათ ერთსულით რა ის შეიძლება და ბევრად ადრე დასრულებული იყო თუ გონიურულად დაიდებოდა პროექტი და იქ რამდენიმე ლოტად გაიყიდებოდა საბუშები და რამდენიმე ფირმა შეასრულებდა ამას და როცა ერთეიგები კომპანია ასრულებს და დასასრული არ აქვს ამ მშენებლობას და მე ისე ამოთხრას და ისე მშენებლობას იმას ნიშნავს რომ კორუფციასა გვასაღვა და ფულებს ამატებენ ისე უყოფენ ფულებს იმიტომ რომ აღარ ყოფნის ეს ფულები და ასე და დიდ კორუფციულ გარიგებებთან გვაქვს საქმე და ცხადია ბათუმ რატომ უნდა გამეთარეს ხოლმე ბათუმი მაინტერესებს ბათუმს და აჭარას საკმაოდ ბევრი შემოსავლები აქვს სხვა რეგიონები რა დღეშია თქვა და რომელი რეგიონი არის დაუშვათ გამეთარებული რომ დღეს კასმად გვას სხვა რეგიონები ა სვანეთი ახლა მაგათიეთ დღეს საქართველოს ისეთი ფუფუნება არ აქვს რომ ამოდენა ხარჯები ჩვენ გაგვეღო თუნდაც სვანეთში და თუ თუგნებავთ ასე სამხრივად ასე სამხრივად თქვა ბათუმში არ არის ერთიანი ქვეყნის ერთიანი ეკონომიკის განვითარების გეგმა არ არის ერთიანი განვითარების გეგმა და ეს პიარზე არის აგებული და პოტიომკინის კლასიკური ანუ კლასიკური სოფელი არის ბათუმი დღეს. პოტიო ასევე როგორც ისევე როგორც საჩვენებლად ასევეა გაკეთებული კახეთში ქალაქი სიღნაღი და ასევე ტურისტებისთვის გაკეთებული არის რა ვქვია ასე თქვენ ახლა ახსენეთ მესტია. მაგრამ სხვა რეგიონები გასაგებია სახელმწიფო პოლიტიკა და სახელმწიფო ეკონომიკა სახელმწიფო ეკონომიკური პოლიტიკა ასე არ ხორციელდება რა რომ ასე აცაბაცა სადღაც აშენო რაღაცები გააკეთო და მიიყვანო და აჩვენო მე უცხოლები და ველოტროკის ხაზები აღარ ბოლო საკითხი რომელსაც მინდა შევეხო თქვენთან საუბრის დროს ეს არის არჩევნები და საარჩევნო გარემოს თემატიკა სხვა შეიძლება დღეს ევროკავშირის საბჭოს დასკვნა გამოქვეყნდა მე წავიკითხავ ამონარიდებს ამ დასკვნიდან ევროკავშირი მიესალმება საქართველოს ძალისხმევას საზოგადოების მოდერნიზებისა და რეფორმირებაში ასევე კორუფციასთან ბრძოლაში ევროკავშირი ხაზგასმით აღნიშნავს უკიდურეს მნიშვნელობას უზრუნველყოფილი იყოს 2012 წლის საპარლამენტო და 2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნების დემოკრატიის საერთაშორისო აღიარებულ სტანდარტებთან შესაბამისობა ნათქვამია დასკვნაში დოკუმენტში აღნიშნულია საქართველოს დემოკრატიის გამტკიცების საჭიროება მათ შორის დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერება რეალურად პოლიტიკური პლურალიზმის და შეკრების თავისუფლების დაშვება, თავისუფლება და მედიაზე თანასწორი ხელმისაწვდომობა, ასევე სასამართლოს დამოუკიდებლობის შემდგომ გაძლიერება აღნიშნულია დოკუმენტში. ეს არის დასკვნა, რომელიც გამოქვეყნდა ევროკავშირის საბჭოს მიერ. მე მაინტერესებს რა კუთხით გამახვილებს ყურადღებას თქვენი ფრაქცია არჩევნებთან დაკავშირებით. მისი საუკეთესო ილუსტრაცია, ინდიკატორი არის ის სამუშაო ის სახელმძღვანელო დოკუმენტი, რომელსაც ჰქვია საარჩევნო კოდექსი. საარჩევნო კოდექსი დაწერილი არის ერთი პარტიის თარგზე. საარჩევნო კომისიებში უმრავლესობა 13-დან კომისიებში 7-7 წევრი ნაციონალური მოძრაობისა არის. არის დახურული უამრავი საარჩევნო უბნები. ახლა ციხის წარმომადგენლებს ბატონო. ციხის პარტიმერებსაც უნდა მიცენ უფლება და იქ აგიტატორი ვერ შედის და იქ საერთოდ არავითარი მონიტორინგ არ ახორციელებს და სტარტზე უზარმაზარი ოპერატესობა აქვს ნაციონალურ მოძრაობას. არ არის შეზღუდული საარჩევნო კოდექსით ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება პირიქით წახალისებული არის. ასევე მასობრივი ინფორმაციის საშუალებები მთლიანად სახელმწიფო ძალის კონტროლის ქვეშ არის და რა დემოკრატიულ საარჩევნო გარემოზე არის საუბარი და მე არ ვიცი ახლა ევროკავშირმა მაგ ვერ გავიგე მათ რისი თქმა უნდა და საერთოდ ყოველთვის ისინი ასეთ შეფარვით განცხადებებს აკეთებენ, მაგრამ არც ერთი ნორმალური ცივილიზებული ევროპული პარტია ასეთ საარჩევნო გარემოში საქართველოში რაც არის არჩევნებში მონაწილეობას არ მიიღებს. მაშინ ვინც მაგას ლაპარაკობს, ვინც ერთ-ერთი რომელიმე პარტიის ლიდერია ჩამოდის ეცე და აი ამ საარჩევნო გარემოს პირობებში იჭიდაოს ამ ქვეყანაში არჩევნებს. ამაზე ისაუბრებს. ერთადერთი მე დაჩაგახსენებთ კიდე რომ იმისას რომ პოლიტიკური მოწინააღმდეგე დაამარცხოს და ეს პოლიტიკური მოწინააღმდეგე ახლა რეალური ალტერნატიული ძალა ბატონ ივანიშვილის სახით გამოჩნდა და უკვე კოალიციაც არის სერიოზული კოალიცია უკვე საპირწონე ხელისუფლებისა და ამიტომ არის რომ რეპრესიული კანონმდებლობა იქნა მიღებული პოლიტიკური გაერთიანების შესახებ, რომ არანაირი სახსრები დაფინანსებისა, თქვა პარტიებს არ ქონდეთ, გადაიჭრას ეს არხები, გადაიკეტოს და მხოლოდ მათ ქონდეთ და მათ ხელში არის რამდენიმე მილიარდიანი ბიუჯეტი, საიდანაც 1 მილიარდი საერთოდ არ არის მითითებული თუ რაში იხარჯება და სადია მობილიზებულია საარჩევნებისათვის და ბოლოსაბოლოს ხალხის მხარდაჭერის იმედად არის მხოლოდ ახალი პოლიტიკური ძალა, ივანიშვილის კოალიცია ქართული ოცნება და მე იმედი მაქვს რომ სწორედ დიდი მხარდაჭერით მოხდება კომპენსირება იმ ოპერატესობებისა რაც საარჩევნო კოდექსსა საარჩევნო გარემოს მეშვეობით მიინიჭა
ხელისუფლებამ და მისმა სატელიტმა ოპოზიციამ პარლამენტში. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა თამაზ დიაკონიძე იყო ჩვენი გაცემის პირველი ნაწილის სტუმარი. რეკლამა და რეკლამის შემდეგ ჩვენ საზარ სუპართან ერთად დაუბრუნდებით და ვისაუბრებთ ჯვრის მონასტერზე. Brundebit პირდაპირ ეთერში Sozar Subaria, ჩვენი გადაცემის სტუმარი, მოგესალმებით Sozar. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა. მოყურებლებს. მადლობთ იმისთვის, რომ მობრძანდით და ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ზუსტად რამდენიმე დღის წინ პრეზიდენტმა გორში აკადემიაში გამოსვლის დროს ესეთი რამ განაცხადა. Რამდენიმე დღის წინ შევქმენი ჯგუფი, რომელიც იმუშავებს იერუსალიმის ჯვრის მონასტრის დაბრუნებაზე ქართული სახელმწიფოსთვის. ყველას მოუწოდებთ გვერდზე დაგვიდგეს ამ ამბავში. Მადლობელი ვართ ისრაელის სახელმწიფოსი, რომელიც თანამშრომლობაზე მზადყოფნას გამოთქვამს. წელს იწყება ოშკისა და სხვა ქართული ძეგლების თურქეთის ტერიტორიაზე აღდგენა თურქეთის მთავრობასთან მოლაპარაკების ფარგლებში. Ძალიან სასიხარულო ამბავია. დამეთანხმებით ალბათ ბნოსოზა. Ძალიან სასიხარულო ამბავი იქნებოდა ამაში, რომ ჭეშმარიტების რაიმე ნაპერწკალი იყოს, თუმცა ახლა დღევანდელი ინფორმაციებს რო თავი დავამანებოთ, მაშინ რომ გამიჩნდა ეჭვი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში აქ რომ მართლა რამე ზრუა იყოს, ეს არ არის სისტემა, რომელზეც შეიძლება ისრაელის სახელმწიფოსთან ვაწარმოოთ მოლაპარაკება. გასაგებია, ვიდრე ამაზე გადავიდოდ, მაშინ უთხრათ მოსახლეობას რაზეა საუბარი, რა ინფორმაცია გავრცელდა. დღეს ქართულმა ვებ სააგენტოებმა გავრცელეს იზრუს, ეს არის საინფორმაციო პორტალი, რომელმაც გაავრცელა ინფორმაცია, რა ინფორმაციას ფლობენ ამასთან დაკავშირებით ისრაელში და ზოგადად იერუსალიმში. ისრაელი საქართველოსთვის იერუსალიმის ჯვრის მონასტრის დაბრუნების შესახებ მოლაპარაკების არსებობას არ ადასტურებს. ამ შესახებ საინფორმაციო პორტალი იზრუსი უწყება. პორტალის ცნობით ისრაელის საგარეო საქმეთა სამინისტროში და პრემიერ-მინისტრის აპარატში ამის შესახებ ინფორმაცია არ აქვთ. ეს ჩვენთვის სიახლე იყო. მსგავსი არაფერი მსმენია, განუცხადა პორტალს ისრაელის საგარეო უწყების პრესპიკერმა იგალ პალიმორმა. იზრუს ცნობით მოლაპარაკების შესახებ ინფორმაცია არ აქვთ სამინისტროს ცენტრალური ევროპისა და ევრაზიის დეპარტამენტში და ასევე ინფორმაციას არ ფლობს რელიგიურ საკითხებში დეპარტამენტის ხელმძღვანელის. ესეთი ინფორმაცია გაქვს. Თუმცა საქართველოს პრეზიდენტი მადლობას უხდის ისრაელის მხარეს იმისთვის, რომ დაიწყო აქტიური თანამშრომლობა ამ საკითხზე. ეს მხოლოდ პრეზიდენტს არ განუცხადებია, საგარეო საქმეთა სამინისტრის მოადგილემ ყოველდღიურ ბრიფინგზე, ყოველკვირეულ ბრიფინგზე განაცხადა ორშაბათს, რომ შექმნილია ჯგუფი, შემდეგ უკვე კულტურის მინისტრმა განაცხადა, რომ ამაზე მიმდინარეობს. პრეზიდენტის გამოსვლის შემდეგ აქტიურ ფაზაში შევიდა ამაზე მოლაპარაკება, თუმცა გასაიდუმლოებულია ჯგუფის წევრები, რომლებიც მოლაპარაკებას აწარმოებენ და რატო გეღიმებათ ახლა ესეთ კულტურს. მე ერთი ეგეთი ჯგუფი ვიცოდი, რომელიც ჩავიდა და მოინახულა პირველად ირაკლი აბაშიძე იყო ამ ჯგუფის ხელმძღვანელი, პოემაც დაწერა შემდეგ, ძალიან კარგი პოემა სხვათა შორის და მთელი რავიცი გამოიცა წიგნები მაშინ და რუსთაველის ფრესკა, რომელიც პირველად თანამედროვე ქართულმა საზოგადოებამ თანამედროვე ქართულ საზოგადოებას პირველად მიეცა ნახვის საშუალება და ასე შემდეგ. ახლა ისტორიულად ვიცოდით რაც იყო ჯვრის მონასტერი და რა კავშირიც ჰქონდა იქ საქართველოს. მაგრამ დაახლოებით 2 საუკუნის განმავლობაში არ ჰქონდა საშუალება შევსულიყავით ამ მონასტერში, იმიტომ რომ შევსულიყავით თუ როგორ ჰქონდა, მაგრამ შევსულიყავით ისე, როგორც იქ მოვაწე ადამიანები, ბუნებრივია ამის საშუალება. და მესაკუთრეებიც ასევე. ხო, მესაკუთრეებზე არც არ ელაპარაკი. ამის საშუალება არ გქონია, ეს იყო ქართული მონასტერი და ქართველებს იერუსალიმში ჰქონდათ არამხოლოდ ეს მონასტერი, არამედ ზოგადად ძალიან ისეთი გავლენიანი სხვადასხვა პირუჩი სხვადასხვა დონეზე, მაგრამ სერიოზული გავლენებიც სარგებლობდნენ, როდესაც აქ იყვნენ რაღაც იგივე არაბების ხელში იყო, რაღაც პერიოდებში ქართველებს ჰქონდათ საშუალება, ერთადერთი ქვეყანა იყო, რომელსაც საშუალება ჰქონდა გაშლილი. დროშის შესული იყვნენ. ზოგადად ჩვენი ისტორია პირდაპირ არის დაკავშირებული წმინდა მიწასთან, ისევე როგორც ნებისმიერი ქრისტიანი და არამხოლოდ ქრისტიანი ხალხის ისტორია, მაგრამ ნუ დღეს ეს მონასტერი აღარ ეკუთვნის საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას, არ ეკუთვნის ქართულ სახელმწიფოს და შესაძლოა არ ეკუთვნის არც ისრაელის სახელმწიფოს. მიწა კი ისრაელის ტერიტორიაზეა, მაგრამ ეს არის იერუსალიმის საპატრიარქო და ხე თუ მოლაპარაკებაზეა ლაპარაკი, მათთან უნდა იყოს ეს მოლაპარაკებები. და არა ისრაელის სახელმწიფოსთან? ბუნებრივია. და მე ძალიან მაინტერესებს ერთი კვირის შემდეგ, როცა ისევ იქნება კალბატონი ნინო კალანდაძის ბრიფინგი, აი რა პასუხს გასცემს ისრაელის სახელმწიფოს ამ ოფიციალური წარმომადგენლების განცხადებებს. იმედია არიტყვის, რომ ისინი იტყუებიან ან რაღაცა საერთო მოლაპარაკებებია ისეთი, რომლის გამოც ისინი იძულებული გახდნენ არ გაემხილათ სინამდვილე. იმედია თლად ესეც ასეთ რამეს არ დააბრალებს ოფიციალურ პირებს, ისევ როგორც კულტურის მინისტრი ბატონი ნიკა რურუა, რომლის განცხადებებიც ასევე
așcară, ce-am dat rotit, un asta abneul ei, odar, ce-o dar el. Abneul ei, odar, când se mergea. Nehar, asta nici n-aș fi, ce-i gasai dumneavoastră, ulia, pirta, vina, obaci, gupi, da, maze, verbul, la pare că te scuze pe țarlina răsărezului, da? Țarlina e baușur, tamașeps, ca o să. Modi, tau concret, ce-o tau. Dacă te las, fel, spreba, vergam, uida, am baușobis, da, baușuri, tamașeps, asa chidam. Ce-o tau, plut, tau concret, tat. Patriarhii suizeti, pe Ierusalim și. Dabrunebulma, patriarh Masitiram Kanazhadarom, imedi kamichtarom, dabrundeba zveli dro, rotsa kartvelebits minda mitsaze mohvatseobdnen. Ეს განცხადება მან გააკეთა. Შემდეგ გააკეთა პრეზიდენტის განცხადება, ცოტა დროში რომელი უსწრებდა ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ერთ ეგივე დღეს გააკეთა ეს განცხადება, პრეზიდენტმა განაცხადა, რომ მიმდინარეობს აქტიური მოლაპარაკება ისრაელის სახელმწიფოსთან ამასთან დაკავშირებით, ნუ შემდეგ ქართული ოფიციოზის კომენტარებიც გააკეთა ამაზე. Მე უბრალოდ მაინტერესებს. Საქართველოს პრეზიდენტმა არ იცოდა, რომ თქვენ როგორც საუბრობთ, თუ კი ჯვრის მონასტერზე მოლაპარაკება უნდა წარიმართოს, უნდა წარიმართოს ის იერუსალიმის საპატრიარქოსთან და არა ისრაელის სახელმწიფოსთან. Ეს დეტალი პრეზიდენტისთვის არ იყო ცნობილი? Ბევრი რამე არ იცის საქართველოს პრეზიდენტმა და არა მგონი ახლა ამ დეტალის არცოდნის გამო ხა მის მიმართ რამე განსაკუთრებული გრძნობები გაგვიჩნდეს ან შეგვეცდეს. Ანუ თქვენ გინდათ თქვა, რომ ეს მოხდა სპონტანურად? Და მას დარწმუნებული ვარ, რაც ეხება პატრიარქის განცხადებას, მან მანამდე არაერთხელ თქვა, რომ ეს იყო ისტორიული ვიზიტი და როდესაც პატრიარქი ასეთ განცხადებას აკეთებს, ძალიან ძნელი არ ვენდოთ მის განცხადებას და როდესაც ის ძალიან მოზომილად ამბობს, რომ გაჩნდა იმედი, რომ შეიძლება ქართველებმა იმოღვაწეონ, არ შეიძლება ამის უკან რამე ნაბიჯები არიდგეს, რამე მოლაპარაკებები არიდგეს, ოღონდ ეს განცხადება აბსოლუტურად განსხვავდება იმისგან, რაც პრეზიდენტმა განაცხადა. Ის, რომ ქართველებს მიეცეთ საშუალება იმოღვაწეონ მონასტერში, ჯვრის მონასტერში ან წმინდა მიწაზე, ეს არის ერთი ფაქტი და მეორე ფაქტია დაბრუნება ჯვრის მონასტრის საქართველოს სახელმწიფოს თუ ქართული მართლმადიდებელი ეკლესიის მფლობელობაში. Ეს ორი სრულიად სხვადასხვა რამეა, ესევე როგორც ივერონის მთაზე, ივერონის კი არა, კონის თავზე არის ივერონის მონასტერი, რომელიც აღარ არის საქართველოს კუთვნილება, თუმცა ეს არის ერთ-ერთი უდიდესი ძეგლი ქართული კულტურის, ძეგლი მხოლოდ არქიტექტურულად კი არა, არქიტექტურულადაც, მაგრამ უფრო მეტად იმ მოღვაწეობით, რაც იქ მიდიოდა და იმ სახელებით, ვინც იქ მუშაობდნენ, ხო? ათონელები, ექვთიმე, იოანე, გიორგი, ისეთი სახელებია, რომელთა გარეშე თანამედროვე ქართული კულტურა წარმოუდგენელია და ქართული სახელმწიფოც კი დიდი ალბათობით ან არ იარსებებდა, ასეთი არ იქნებოდა, როგორც დღეს არის, რომ ყოფილიყო ათონის ივერონი, მაგრამ დღეს ეს აღარ არის საქართველოს კუთვნილება და დღეს იქ რო ქართველი ბერები გაჩნდნენ, ეს რა თქმა უნდა ერთი თემაა, მაგრამ გაცილებით მძიმე იქნება, რომ დაბრუნდეს ქართული ეკლესიის მფლობელობაში. ეს სრულიად სხვა სიბრტყეში მუშაობა სჭირდება ამას და მე ნამდვილად ვერ ვხედავ ამის შესაძლებლობას რაღაცა უახლოესი პერიოდის განმავლობაში. მომავალში რა მოხდება, ამაზე რა თქმა უნდა ღვთისმსახურებით არის ყველაფერი და მომავალში შეიძლება გადაწყდეს. Ასე რომ ის, რომ მონასტერში დაბრუნდნენ ქართველი მოღვაწეები, ქართველი ბერები, იქ იყოს ლოცვა ქართულად, წირვაღევლინებოდეს ქართულად თუ რაღაცა ტიპის კულტურული საქმიანობაც განახლდეს, ეს ერთი თემაა და მეორე თემა ეხა ის, რაც სააკაშვილმა განაცხადა. ეს არ ნიშნავს ავტომატურად ამ ეკლესიების ქართული ეკლესიის ბუნებრივი არ, ეს არანაირად არ ნიშნავს, თუმცა ესეც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი თემა იქნება, საგებია სულიერი ცხოვრების. ის რომ მოხდეს და აღდგეს ქართული წირვალოცვის წარმოება თუნდაც ჯვრის მონასტერში ან ათონის ივერთა მონასტერში, ესეც ერთ-ერთი წინგადად მულნაბიჯი იქნება, უბრალოდ არ ვიცი ეს რამდენად უნდა მოხერხდეს სახელმწიფოების დონეზე და უნდა მოხდეს ალბათ ეკლესიის მეთაურების დონეზე მოლაპარაკების გზით. ბუნებრივია და ან ყოველ შემთხვევაში თუნდაც სახელმწიფო ჩაერიოს, ამ შემთხვევაში სახელმწიფო უნდა იცოდეს ვისთან ჩაერიოს. ეხლა ისრაელის სახელმწიფო ამას ვერც გადაწყვეტს და ვერც დაუშლის. Მე იცით რა მაინტერესებს, ბატონო სოზარ, პრეზიდენტმა განაცხადა, თქვა, რომ მიმდინარეობს მოლაპარაკება. Ვერ გათვალა, გინდათ თქვა, რომ ამას მოყვება დამხელა რეზონანსი, იმიტომ რომ ამას გამოეხმაურებოდა თუნდაც ისრაელის მხარე, ხო? Მე ცოტა ძნელი დასაჯერებელია, რომ ესე სპონტანურად გაკეთდა ეს ყველაფერი. Და როდესაც ხელ გაუთვლია, მე მეორე განცხადებას გავეხსენებ, როდესაც ისე პატრიარქის ძალის ხმებით მოხდა რუსი ჯარისკაცების გაყვანა, მისი შეხვედრებით პერევიდან და სააკაშვილის მიერ ატეხილ ჟივილხილს აახმაურდა ისეთ მუქარანავერე სიტყვებს, მოხდა ის, რომ ოკუპანტები დაბრუნდნენ მათ მიერ ჯერ ოკუპირებულ და შემდეგ მათ მიერ დაცლილ ტერიტორიაზე და ეს ოკუპაცია გაგრძელდა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში და ესეთი გაუთვლელი განცხადებები არაერთხელ გვახსოვს, ესე როგორც განცხადებები
susținerii răgază, tătăvii spătii umoarobis, dacă va copila bada, istru răgază masă, zilieri argamoștes, masă magari argamoștes, namasis colotis, aketeps na colotis stilul samis aketeps, aram colotuat patriarchis mimar, tânda ca ușire bătrâmis mimar răgază se dimet o kiobis cu zdobac, aram bet, aș gundiște urobis mimar tătski, tu na haosro, răgază muțepșeile bai, răgază autoritate mai ușor, sus astrafut stilul, sus tu tânda deges, cine planze da, ucan gâci, sus tăvii sve gundiște urobis, Tbilisis meriis saarchivno kampaniias gaavixsenebt, rodesats ragas periodis mere utseb gakra qvela plakatidan Gigi Ugulavas sakhe da qvelgan Misha Saakashvili iqo da qvelgan Misha Saakashvili darboda da qvelapers Misha Saakashvili khsnida ro ai chvenebina ro es vinari es patara bichia romelis chemtan imito aro chemtan mushaobs tore ise arts ki ipikrot ro amashileba rame reitingi kondes misi bunobidan gamomdinareobs da tuntsa iqo eseti sa reitingo monatsmebit sadats Gigi Ugulavas reitingi usrebda Mikhail Saakashvilis ame amtoma cheshpotda Tamtomat gakram plakatebidan Gigi Ugulavas akh tkuen esa fikro. Sots sheris Nikaru rom sakmaud rtkhili komentari gaaketam Juris monastertan dakavshirebit man ganatsqada rom sakartvelostis Ierusalimis Juris monastris dabruneba advili sakme ar aris es zalyan rtuli protsesia na adrevi dasqnobis gaaketeba rezultatistvis usatsargeblo ar ikneba anu es ertgvari siptkhile mains igrtsnoba am ganatsqadebashi tkuen ki dabneuli dabneulad moget chvedat ministri magram qol shemtkhvelstis is ertgvari siptkhiles inarchchunebs am ganatsqadebs dabneuloba rodesats dgas silasa da karibdas shoris aket prezidentis uazro ganatsqadeba da aket simartle romelis man zalyan kargad itsis da agaris es ekhla tlad bolomde tqvilsats verambobs tavisi prezidentivit da tlad isits arunda ro ekhla misha sitqvebze tkvas ro rasisulele mombodalo da ro arsebobdes eseti molaparakeba da ushvat Ierusalimis patriarchdan amdenat shesadzlebelia es rom kartu sakartvelos patriarchs mashin da elaparakeboda da Ierusalimis patriarchi da elaparakeboda sakartvelos patriarchs da ara tvat im saidumlo komisiis tsevrebs romel dafinauba Arit să arăvim dăm cu când așa ceva este tot nou, iar arăvim n-ar arăvim și el băi, cosam să idem la comisie să urmări kiki să reteli, tu rovi n-ar ieși ceva este, gati tot nou birebul să ieși ceva, să aici trebuie să mănânci să se cargat, iți se. Teoriul dar se va face șansele tău pentru noi de jurist monastiri. Teoriul ad am etap ze bune brivi am zălăm tu la tămâm de gen este tiam babi magram teoriul ad zălăm beuri ram echteba teoriul ad imasat feralin tămâm de gen dar odah este monastiri tres. Arikne buda ceni da, Albert Sveravin Tarmovitgen da, tuat, otmocitlisti ro, Germania, șuaza ikne buda, a opil da, ostahotitlisti ro, Germania, gaertian de buda. Asta ro, beurira mehteba, rad, șeleba, dreis, kada sahadidan, Tarmovitgen e lugo ceunos, magram, holis, kada sahadidan, șeleba, da, în realuri, e hosam, to, amaze, la para, kehla, dreis, ra, șeleba, e hos, hoalda, tuat, otitlisti șemnic, da, în znelio. Magram este aici, alin, tată, pe timpul unui tuc este tram. Mohta, da, mă salvat. Bună primă. Dar tu nu boli vărsa, că tot scola mă calacă mi-e salvat. Mi-e salvat, mă bakera, e gari, aramarto, Ierusalim, ești curis monasteri, arame de Givesina, spazei, o cartoli monastrebi, Petriconis monasteri, bulgare, ci oamra, vise te zegli, aramle, bis ca nu copile a cartoli culturii, dar aramle, bis cartoli culturii, ai sapuzul, ta sapuzul, așa e lebait cu asta. Titeul lui Matganis, care este sacatul istoriei, are armoul genelui, dar este istoria și se dă țară bună privire, mă gram, este o dres, uprom ci drodi costa ca și rebuli, sacatul istoriei stan, bună privire, dar avem niște nouă ani cneva. Tundați indonezerom, irul etap, ze cartul lui, irul lui Cvahle, bine, ne pădește regoși juris monastăși, în Atanis, irul tam monastăși. Zalinț, odată drog cu ceva de mi-ar mindaro, șanse ca ușu a Helitan, trebuie prezidentii mi-i prezent de parlament, ci mă se cneva cu oțul lui Gamusula, mi se cneva bulo, situit Gamusula, am parlamentis, urietas ruațelis parlamentis țineșe, are să-i ducoare mulodine, bira să-i ducoare prezidentii, la să-i ducoare supoziție, ducoare să-i ducoare. Ratom, Mocles, misma polițelebma, Kushin, Hashurshi, Udanașaul Adamiani, Romelic Kaitaces, Patimres, Hodam Holod, Miskamore, Adamiani, Hosocial Rada, Ocoli, Ocahidan, Hodam Holod, Miskamore, Adamiani, Adamiani, Sasuli, Hotreși, Pichriși, Groiobla, Adamiani, Sajukanes, Masrogurcambo, Pehiak, Smotehili, da, polițem Ganatskatarul, Gadmohta. Hașurși poliții și nu vidă. Nehaz ăsta dăm tot ce mi-a achidam, că nu e teridam, pila pe ric, mi-udivar dăm tot ce sus, dar arăt si rașe nu bazele, pare că mi-a sau arăt de sare, si șuși sa halic, am ce roale și nu va, romulidan, rugur de gad, mult tare cu adam, ea nimeni, e verța romid genia, vine ca ușurim, da, da, sa da, achidim, mi-a spus am stat tot să tot, care ho, e sa da mene, are sau arăt de mult, mult lice, mi-a dat să-i ceos coșe, coșe, mi si șfili, da, ratom, neordeba, ertide, echive, dar ratom, arhuirianam temazei, sa da mene, vii romulim, s-am dâns, Uiroden,
Ševarnadze stros Giga Bokeria, romelis qveli meore sitqa iqo sartulebidan adamianebis gatmoxtoma. Ratom ar alketeben ganzxadebeb sartulebidan adamianebis gatmoxtomaze ekhla. Ratom gzeldeba es klolobebi da ratom ar xteb politselebi damnashave politselebis dascha. Ratom aris rom adamians 6000 isa 4000 laris gulistvis kalbatons 4000 laris Tarlitobis pacte, Dacă imerte pe debate pe Parlament, ce zustă droa sa de aici, pe pais, camuslo, se cum camuslo. Nu, nu, hai să prezidentul, mai zic, da, sinist. Parlament să stă satul să hrănească. Da, da, sinist, cu rata. Da, sinist, da, droa sa de. Parlamentul am tăiat, mă șoabă, se cu sață, da, droa sa de, sunt repede, dar canon și uțăria, trebuie, gagzele, bisupleba, rahat. Canonii tara cu pleba, gagzele, mușoaba, da, și roasațe, mi-i distruge, atorne, țatam de raundul. Atorne, țatam de dantus ruda, e salvat, țatam de dimihta, e nebem, tormi, kik nebem, fracție, bizgam, bizgam, slebi. Tu tu da, da, ce bă, tormi, țatam de hoșin, pește, meream de timp. Armoi, meream de timp, schidat, idem, pate, tu albă, titui. Mașina ruțile, ce le-a dat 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 ce le-a d